ვარ გიორგი მასკულია. ვარ სამედო სააგენტო Golden Brand-ის დირექტორი. ანუ მე უფრო 13 წლიდან ვარ ამ ბიზნესში და ახლა უკვე 20 წელს ვარ და უკვე 7 წელია თითქმის რა ვარ. რატო იკრავა მას? რა არის? გიორგი ვარო. გასწია, უნდა ჩანდეს ახლა. ცო, წადი. რატო იკრავა ლი? მიჩანს ყველა. არა უშავ ზედანაწილს დაგიფიქსირებენ შეიძლება. ეს მოვედი ჩემს მოდელებთან, სამოდელო სააგენტოს მოდელებთან. თათია. გადამიდე. ფიჭერის სცენაზე დღეს წარსდგება ბოდი არტი. ერთიც მოსახატი იქნება. რა გვაქვს? ფიქრობ რა ეფექტური იქნება თქვენ გამოსვლა დღეს? ეს უკვე ხალხმა უნდა შეაფასოს და უნდა შეაფასოს ჟიურმა. შენ გასვლის პირველად? აუ, მიდი რა. მარა მოხატული რა არ ამკავს? როგორ არა გასვლის? ერთი საათი უკვე ყობა სადაა? ყობა სადაა? ყობა რა, შეხედები ერთი. ხოთ სცენაზე და გვაჩვენეთ ერთი რა ხდება დღეს. და დაგვიტოვეს შავშავი და თეთრი გოგოები და სტაფილო ფერები, კი. ახენ, ახთე. და შენი სიკილი. მანახე. გამოსიე თავი. აუ. სალამი. გამარჯობათ. გამარჯობათ. რა ქვიათ? გიორგი მასხულია. რითი ხართ დაკავებული გიორგი? ბოდი არტის ხელზე ხატვა. რა მე მომწონს? ეს მომწონს. ცხოვრებაში რას მოგვაწევთ ამ ბოდი არტის გარდა? მე ვარ სამოდელო სააგენტო Golden Brand-ის დირექტორი, მისდამისთა Golden Brand-ის კონკურსის დირექტორი, წელს ავტომობილს ვათამაშებ ექსკლუზიურად ბიჭზე. და ბევრ ფესტივალებზე მოღვაწეობ და რა ვიცი. ფესტივალებზე ვარ აქტუალურად ამ ხელოვნების სფეროში. აჰა. ბოდი არტი უნდა გვაჩვენოთ დღეს? კი ბატონო, დღეს ბოდი არტი იქნება წარმოდგენილი. ოღონდ სანამ დავიწყებ ნომერს, სამი მოდელი მჭირდება. ნუ ბრძანდეს. ხო, კარგი. როიას რეალურად თვალები აქვს ნახე? აი, რა გიწარ. აი, კეთკე მოგძანდით. ხაბერა დაშოებული. ბასკერვილების ძაღლები გამოვიდნენ, მოდელები კი არა. დაგძანდით. უი, ეს გოგონა როიალია? იამაჰა. მე ისე არ უკრავ, მაგრამ მე ვწდი რა. რა. როიალი დადგეს. ხოთ მუსიკა. აჰა. რაც ამ ნომერს ფოტოს რო გაიგდება. მიდი 4 ხელში დაუკარ. მიუნდა დაკვაი ცივი. კი. აა, ჩელოა. აი, ვაძე შაფშავი ხარ შეგა. გაიხადე. აუ, რამდენი ხებს ესენი როგორ არ დაეზა? დადეიდა ჟიურს. აუ, ბიჭო, ჩელოზე მეც მინდა დაყვა. აი, მხატვრებიც. სკოგო ძალიან მეწოდება უკუღმაროს. ბიჭი არ გეცოდება აზისეს გოგო. ჩელომ და როიალმა გადააჭარბეს რა. ქუთაისში ამშენებს რა. ეს აკეთა ბოლო რო დგას ეგ შემოპარულია. ზედამხედველია?
ხვითელი წამოწიეცი. მოემზადეთ, წავიდა. წავიდა. მალე. რახდება. მალე. ეს რა ინსტრუმენტი? ولا بيرو بناخيه ولا مناري ار مناخيه نمغني ديدي واخانالي اخربا ვერაფერი ვერ გავიგე საერთოდ. აი რა მერ გაიგე? ჩელო გაიგეთ, გაიგეთ. როიალი გაიგეთ, გაიგეთ. მოტოციკლეტი გაიგეთ, ეგ არის რა. გიორგი. თქვენ რატო გამოხვედით სცენაზე? გიორგი. გამო მეწანა ეს ყველაფერი რა ვიცი აბა. სერიოზულად ახმაც გამიჭირდა მართალი გითხრათ. ა დაუკარდა გაუკარდა რა ეს არის? არ უნდა თამათ რა ეს. იცით რა, არ მგონია რომ ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი. ვერ გავიგე რისი წარმოდგენა კიდოდათ. ჩელო როიალი? ოფ. მოკე თქვენ გქონდათ ცდელობა რომ რაღაც შოუს ელემენტები დაგედგათ აქ და ჩვენ გვენახა, თუმცა შენ გქონდა ცდელობა პირველად ცხოვრებაში დაგეკრა? თავიდან როიალ, მაგრამ მე ჩელოს პარტია უფრო მომეწონა რა. ბევრად უკეთესი იყო. თუმცა ეს არ არის ის, რაც ჭირდება. გიორგი, მადლობთ ყველაფრისთვის, მაგრამ შრომისთვის პირველ რიგში, მაგრამ თქვენ ვერ გადადიხართ შემდეგ ტურში, კარგად ვწანდებოდი. ხრა, აზრზე არ ახართ რა. აზრზე არ ახართ. ძალიან დიდი მადლობა. კარგად ძარმადებები. მე რავის, მე პირადად ჩელოზე ვარ გაგიჟები. და როიალს სადახალო აუსიო. ჩელოს პარტია მომეწონა. მოტოციკლეტი. ამათ რა დაბანზე ხო? აუ, საშინელება იქნება ამათი ჩამობანო. ბოლო რა იყო ეს? მოტოციკლეტი იყო. მოტოციკლეტი ბოლოს ხო?